14 აპრილის საქართველოში დედაენის დღეა გამოცხადებული. მრავალ საუკუნოვანი ისტორია აქვს ქართულ დამწერლობას. უამრავ დაბრკოლება გამოვლინდა ქართული ენა კულტურის ენა იყო, არამხოლოდ ქართველთათვის, არამედ კავკასიაში მცხოვრები ბევრი სხვა ეთნიკური ჯგუფისთვისაც. ეს არის განძი, რომელსაც საფრთხე არასდროს უნდა შეექმნას. ეს არის ის, რასაც ყველაზე მეტად სჭირდება: დაცვა, გაფრთხილება და სიყვარული. უცხოელი ლინგვისტები ქართულ ენას მისი სწავლის სირთულის გამო მეორე საოცრებადაც თვლიან. ყველა ადამიანის ვალია იცავდეს საკუთარ დამწერლობას, ენას, რომელზეც მეტყველებს, აზროვნებს, ურთიერთობს, და ენა, რომელიც მისთვის მშობლიურია, ანუ გაიგივებულია მშობლიურ სიყვარულთან. 14 აპრილს საქართველოში დედაენის დღე აღინიშნება. ეს დღე 1978 წლის მოვლენების აღსანიშნავად 1980 წლიდან დაწესდა. 1978 წელს საბჭოთა კავშირის ხელისუფლებამ გადაწყვიტა მოკავშირე რესპუბლიკებში ადგილობრივი ენისათვის სახელმწიფო ენის სტატუსის ჩამორთმევა. სესერეკას სახელმწიფო ენად რჩებოდა მხოლოდ რუსული ენა. ახალი საბჭოთა კონსტიტუციის მიღების შემდეგ საქართველოს სესერეს უზენაესმა საბჭომ შეიმუშავა კონსტიტუციის გეგმა, რომელშიც 1996 წლის კონსტიტუციისაგან განსხვავებით ქართული სახელმწიფო ენად უკვე აღარ იყო გამოცხადებული. საბჭოთა კავშირის ხელისუფლებამ გააცნობიერა, რომ მხოლოდ ორი გამოსავალი იყო: სისხლისღვრა ან დათმობა, და მოსკოვი იძულებული შეიქნა დაეთმო. ამ მოვლენების გამო 14 აპრილი არაოფიციალურად დედაენის დღედ გამოცხადდა. 14 აპრილი საქართველოში ქართული ენის დაცვის დედაენის დღეა აღინიშნება. 1978 წლის 14 აპრილს საქართველოს მოსახლეობამ ინტელიგენციის წარმომადგენელთან ერთად მასობრივი გამოსვლა მოაწყო და წინააღმდეგა საბჭოთა კავშირის გადაწყვეტილებას საქართველოში ქართული ენის როგორც სახელმწიფო ენის გაუქმების შესახებ. 14 აპრილს საქართველოში ქართული ენის დაცვის დედაენის დღე აღინიშნება. 1978 წლის 14 აპრილს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან რუსთაველის გამზისკენ 15,000-მდე ადამიანი დაიძრა. სტუდენტებსა და ინტელიგენციის წარმომადგენლებს სხვა მოქალაქეების შეუერთდნენ და რუსთაველის გამზისკენ თითქმის 100,000-მდე ადამიანი შეიქმნა და პირველად საბჭოთა კავშირის ისტორიაში კომუნისტურმა რეჟიმმა უკან დაიხია. 14 აპრილი დედაენის დღეს გამოცხადდა. ამ თარიღთან დაკავშირებით დედაენის ძეგლზე ტრადიციულად ყოველ წელს სხვადასხვა ღონისძიება ეწყო. 14 აპრილი საქართველოში დედაენის დღე აღინიშნება. 1978 წლის 14 აპრილი დრამატულ მოვლენებს უკავშირდება. 42 წლის წინ რუსთაველის გამზირზე გამოსული რამდენიმე ათასი ადამიანი წინააღმდეგა საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობის ნებას და არ დაუშვა საბჭოთა კონსტიტუციის 72 მუხლში შეტანილი იმ ცვლილების დამტკიცება, რომლის მიხედვითაც ქართული ენა სახელმწიფო ენის სტატუსს კარგავდა. სტუდენტური მანიფესტაციების შედეგად ქართული ენა სახელმწიფო ენის სტატუსი შეუნარჩუნდა.